this partnership between UNICEF and the Adjara organization of Scouts Movement is very important for young people. Through this partnership, they learn new skills. They learn how to cope in a better way with the challenges created by COVID-19 pandemic. But at the same time, they learn how to help others and how to be helpful in the society. So together, in solidarity, we can overcome all the challenges. ჩემთვის ყველა ტრენინგი ძალიან დასამახსოვრებელი იყო, მაგრამ ყველაზე მეტად გამოყოფდი COVID-ის თემას, იმიტომ რომ დღესდღეობით ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რაც ჩვენ არა მარტო თინეიჯერებმა ყველამ უნდა ვიცოდეთ. უნდა დავიცვათ ის რეგულაციები, რაც არის, უნდა გავიკეთოთ პირბადე, ხელები უნდა დავიბანოთ ხშირად და ვიყოთ დისტანციით, მეგობრებთან ერთად როდესაც წავალთ ან სადმე როცა ვიქნებით. ეს ყველაფერი იმისთვის უნდა გავაკეთოთ, რომ დავიცვათ საკუთარი თავი და შემდეგ სხვა. Bullying არის ყველაზე აქტუალური თემა როგორც სკოლაში, ისე ყველგან, იმიტომ რომ ზოგადად ყოველთვის ისეთი ადამიანი ჩაგრავს სხვას, რომელსაც აქვს რაღაცნაირი კომპლექსები და აქვს ისეთი რაღაცები, ანუ მაგალითად ეშინია, რომ აქეთ არ დაჩაგრონ და პირიქით აი იმიტომ ჩაგრავს, რომ ჯერდან არ დაიჩაგროს და ეს მაგის გამო არის ბულერი. ჩვენი მიზანია, რომ ზედა რეგიონებში ხულო, შვახევი, ქედა მოვიცვათ, სკოლებში შევიდეთ, ვასწავლოთ და განავითაროთ ის პროექტი, რასაც ახალგაზრდების პროექტი ქვია.